Президент ва самостаруа патимари შეიცხალა, როგორც შეწყალების კომისიის თავმჯდომარემ ზვიად ქორიძემ დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა, მათგან 6 ქალია, მისივე თქმით 114 მსჯავრდებული დღესვე დატოვებს საპატიმრო დაწესებულებას, დანარჩენებს კი სასჯელი სხვადასხვა ვადით შეუმცირდებათ. ეს საკმაოდ დიდი რიცხვია შეწყალების მსჯავრდებულთა, მაგრამ მოგახსენებთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური მოვლენა მოხდა ჩვენს სახელმწიფოში, აირჩა ახალი პარლამენტი, ახალი პარლამენტი, ახალი პოლიტიკური გარემო შექმნა, ეს განახლების იმპულსებს ზენს საზოგადოებას, ახალი ცხოვრების დაწყების შესაძლებლობა უნდა მიეცეს, სწორედ ამ განახლების პირობებში მოქალაქეებს და ამიტომაც შეწყალების აქტი გამოიცა 168 მსჯავრდებულისთვის.